გინდა რეალურად გაიგო რა არის სამშობლო, აუცილებელია განიცადო საფრთხე მისი დაკარგვისა. აი ზუსტად ეს განვიცადე მე და ამან გადამაწყვეტინა და შემაცვლევინა ჩემი ცხოვრების ფილოსოფია. მე 56 წლის კაცმა მთლიანად დავანგრიე და უარი ვთქვი ჩემი ცხოვრების წესზე. მოვედი და დავდექი იქ, სადაც ჩემს სამშობლოს, ჩემს ქვეყანას სჭირდებოდა. სამშობლოს, სადაც შენნაირი ხალხი ცხოვრობს, რომელიც შენ უზომოდ გიყვარს და შენ კარგად იცი, რომ მხოლოდ მათთან ერთად იქნები ბედნიერი. აი ეს ვიგრძენი შვილო და წასვლის წინ ეს განვიცადე ზუსტად იმ სამი ღამის განმავლობაში. ჩვენ ვართ საქართველო. ქართული ოცნება, ქართული ოცნება, yeah. თავიდან ფეხებამდე ქართული, თავიდან ფეხებამდე ქართული. სადაც დგას ჩემი ხალხი, იქ არის ჩემი ადგილი. ცუდი თუ კარგი, მე სულ ვიყავი ნამდვილი, ადვილი არ არის ასეთი ქვეყნის ღირსეული შვილობა, როცა დაეცა მტერი, ყველას მოუნდა გმირობა, სიმართლე ყველამ იცოდა, დღეს დამალვის შერცხვაც ჯობს გვიან ვიდრე არასდროს, ყველანი დავდგეთ ერთად, 41 ერთ ღმად, დამთავრდა შიშის დრო, ერთადერთი ნიში სტიღა დარჩა თვითონ ნიშიკო. ერთ დღეს ყველა წავალთ, მთავარია რას დავტოვებთ, სიცოცხლე წამია ისტორიასთან შედარებით. თუ თავისუფალ ქვეყანაში არ გვაცხოვრებთ, მაშინ ამ ბრძოლას შევაგრძებით. თუ სამშობლო გიყვარს, მას ვერავინ წაგართმევს, ჩვენს გარეშე ისინი არ ნიშნავენ არაფერს. საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ. წინაპრებმა ჩვენს გამო სიცოცხლე გადადეს, პატივი ვცემთ მშობლებს და გზა ვაჩვენოთ პატარებს. საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ. მე სულწლოვანი არ ვარ, ჩემ ხმას ვანდობ ხალხს, ყველა ქართველს, ვინც არჩევს ნამდვილს და ყალბს, ყველა ახალგაზრდას, ვინც განიცდის რა იქნება ხვალ, ყველა დედას, ვინც შვილზე ფიქრით ღამე ვერ ხუჭავს თვალს, ყველა ემიგრანტს, ვინც წლებია სახლში ბრუნდება, ყველა ჟურნალისტს, რომელიც არ ჩუმდება, ყველა იმას, ვინც სიმართლეს ემსახურება. ეს არის ვალდებულება და არა უფლება, ყველა იმ ძმას, ვინც აფასებს ძმობას, ყველა იმ დას, ვინც მიყვება ტრადიციებს და არა მოდას, ყველა ხელოვანს, ვისაც კარნახობს გრძნობა, რად გინდა ცნობადობა, თუ არ გაქვს ხალხის ნდობა. მე ვინც არ უნდა გავხდე, მოვდივარ ამ ქვეყნიდან, სულ იქნებით ჩემები, იმიტომ რომ თქვენი ვარ. თუ გიყურებ ზევიდან, ესე იგი გიწვდი ხელს და დღეს ყველანი ერთნი ვართ, გამოგხიზნდი შენც. თუ სამშობლო გიყვარს, მას ვერავინ წაგართმევს, ჩვენს გარეშე ისინი არ ნიშნავენ არაფერს. საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ. წინაპრებმა ჩვენს გამო სიცოცხლე გადადეს, პატივი ვცემთ მშობლებს და გზა ვაჩვენოთ პატარებს. საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ. და შენ შვილო, თითქოს დაკარგვის საფრთხის გარეშე იგრძენი ეს ყველაფერი, ან შენ განიცადე ის, რაც განვიცადე მე. რამდენადაც შენ ახალგაზრდამ უარი თქვი შენს კარიერაზე, ვერაფრით ვერ გაგიშვით ამერიკაში, დაბრუნდი, გვერდით დამიდექი და ყველაფერს აკეთებ, რომ ღირსეულ სამშობლოში გეცხოვრებოდეს. თუ სამშობლო გიყვარს, მას ვერავინ წაგართმევს, ჩვენს გარეშე ისინი არ ნიშნავენ არაფერს. საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ. წინაპრებმა ჩვენს გამო სიცოცხლე გადადეს, პატივი ვცემთ მშობლებს და გზა ვაჩვენოთ პატარებს. საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ. თუ სამშობლო გიყვარს, მას ვერავინ წაგართმევს, ჩვენს გარეშე ისინი არ ნიშნავენ არაფერს. საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ. წინაპრებმა ჩვენს გამო სიცოცხლე გადადეს, პატივი ვცემთ მშობლებს და გზა ვაჩვენოთ პატარებს. საქართველო ჩვენ ვართ.